მოგესალმებით. ეს არის თამაში იუთუბერის ცხოვრება. ეხლა ჩვენ პლეიერს დავარქვათ რაიმე სახელი, მაგალითად ნუ დავარქვათ გაგა, ჩემი სახელი და ქვემოთ არის name of the channel, არხის სახელი. მოდი დავარქვათ Geo Player. აი ეს იქნება, ჩვენ ვაკეთებთ gaming არხს. და ვნახოთ აბა ეხლა როგორი არის ეს თამაში. ნუ ცოტა წავითამაშე და ვიცი ნელ-ნელა ეხლა რა ხდება და როგორ უნდა და რა არის რა. ნუ დავიწყოთ. მცირეხნიან ვიდეოს შემოგთავაზებთ ეხლა. ეხლა ჩაერთვება და დავიწყოთ თამაში. მე მგონი საინტერესო თამაში უნდა გამოვიდეს. ნუ რა თქმა უნდა ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ თუკი მოგეწონებათ აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი. კარგი. ნუ თქვენთან ერთად გავივლი ეხლა ტუტორიალს, რომ ვინც არ იცით, მაინც იცოდეთ თუ რა უნდა გააკეთოთ და ეხლა არ ვირჩევთ თამაშს, choose game. გვაქვს მხოლოდ ერთი თამაში, შეგვიძლია გავაკეთოთ თავიდან მარტო მხოლოდ gameplay, თანდათან გაგვეხსნება შემდეგ ყველაფერი. აი ეგ არის ჩვენი კომპიუტერის მონაცემები, დაბალ ხარისხში შეგვიძლია ვიდეოს გადაღება, არა გვაქვს ფილტრი და აი ეს. ნუ გავაკეთებთ აი ვიდეოს სახელწოდება, მოდი იყოს ისე როგორც აწერია და მივცეთ next. კარგი, ვნახოთ აბა ეხლა გააკეთებს ვიდეოს. კარგი, აქ შეგვიძლია ჩვენ ჩვენი ემოციებიც აღვბეჭდოთ, აი ესე. კარგი, შემდეგი. აჰა, შემდეგი აი ეს იყოს, მოდი. აი ესე იყოს. კარგი. ეხლა მივცეთ next. კარგი, ეს ვიდეო ჩამოვიტანოთ ქვემოთ და ეს ვიდეოც ჩამოვიტანოთ ქვემოთ. აი ეხლა აქ გვაქვს 10 ცალი, რომლითაც შეგვიძლია ესენი ავიღოთ. მოდი ეს ორი ცალი ავიღოთ, მივცეთ process, ვიდეო დამუშავდა და 51%-ს აინტერესებს ჩვენი გაკეთებული ვიდეო აი აქ ლეველებიც გვემატება, რომელიც ძალიან აუცილებელი არის. და publish ვიდეო, გამოვაქვეყნოთ ჩვენი ვიდეო, მივცეთ ექერთ. კიდე ექერთ და დავაჭიროთ კაცს. ნუ შეგვიძლია არ დააჭიროთ კარს ამის შემდეგ, მაგრამ ეხლა აუცილებელი არის. იმიტომ რომ სკოლაში უნდა იაროთ. აუცილებელი არის, რადგან დედა არ უნდა გავანაწყენოთ, აი სადღაც არის აი აქ დედა ანაწყენოთ, უნდა დავუჯეროთ. შემდეგ თანდათანობით რამოდენიმე დღის შემდეგ შეგვიძლია იმუშაო კიდევაც. აი წავიდეთ სასწავლებლად, სთადი. ეხლა დრო აჩქარდება და აი მოვიდა. მოვიდა, ეხლა აი აქ გვაქვს კარტები, ესე ვთქვათ. აი ეგეთ. და გთხოვს რა, წადითო საყიდლებზეო. ონლაინ საყიდლებზეო, კარგი ეხლა. წავიდეთ საყიდლებზე, მანამდე ერთი მისია შევასრულეთ, მოგვცა 35 XP, რომელიც ლეველში გადასვლაში დაგვეხმარება და ეს აუცილებელი არის ასევე. კარგი, go shopping. წავიდეთ ეხლა საყიდლებზე და რა ვიყიდოთ აბა? დაგვიწერს აქ open stores. ხო რა, გასაგებია, უნდა შევიდეთ PC World-ში და მაგალითად გვაქვს 100 დოლარი. 100 დოლარად რისი ყიდვა შეგვიძლია რომ გავაუმჯობესოთ კომპიუტერი? ანუ თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ თამაშები, გააკეთოთ მათი gameplay და ამით ფული იშოვოთ. და ასევე გამომწერების რაოდენობაც, ნახვების და რა ვიცი, მაგრამ მე მირჩენია კომპიუტერი გავაძლიერო, მაგალითად აი მიკროფონს გავაძლიერებ 22 დოლარი. კიდე რა. აი ესეც. და აი ამას ვიყიდი 52 დოლარი. ნუ გადმოვალ ახლა და ერთ თამაშსაც ვიყიდი ბარემ 48 დოლარი მაქვს. აი ამ 29 დოლარიანს აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება, აი ეგ მწვანე როდესაც ახატია.. ეს არის თამაშის ტრენინგი, თუ ისევ არის ის თამაში მოწონებაში, მაშინ არის მწვანედ, როდესაც წითლად, ესე იგი ის აღარ აინტერესებს ხალხს და თუ კი ყვისლად არის, ის საშუალოდ არის მოწონებაში, მაგრამ ჯობია იყიდოთ თამაშები, რომლებიც არის მწვანედ. ნუ ვიყიდოთ ეხლა ეს თამაში. მივცეთ X, გამოვიდეთ, 1-1, აი, ლეველის XP-ბიც მოგვემატა, 78 XP, აი, ნელ-ნელა ემატება, აი, მოემატა აქ. აი, ეხლა მოვიდა გზავნილი. აი, ეს ხუთები უნდა გახსნათ აუცილებლად. გახსნით ხუთებს და ეს ნივთებს აიღებს ავტომატურად. მოდი კიდევ ერთი gameplay გავაკეთოთ. ესე, იმ თამაშის gameplay, მეორე gameplay, start video. კარგი, ესე გავაგრძელოთ. აი ამ ვიდეოს გავაკეთებ და ამ ვიდეოს გაკეთების შემდეგ დაგემშვიდობებით. შემდეგ ვიდეოს შემოგთავაზებთ უფრო ხანგრძლივს და გაუმჯობესებულს. და რა ვიცი, გამოწერა არ დაგავიწყდეთ, რა თქმა უნდა, არხის და წარმატებას გისურვებთ ასევე. დიდი მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს, გამოიწერეთ ჩვენი არხი, თქვენთან იყო Geo Player-ი და ნახვამდის. შევხვდებით სხვა ვიდეოში.